მარნეულის მერი თემურ აბაზოვი დააკავეს. ინფორმაცია პროკურატურაში დაადასტურეს. მისი დაკავება მარნეულის მკვიდრის მიმართ არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის ფაქტს უკავშირდება, რომელსაც საქართველოს პროკურატურა გამოძიებას აწარმოებს. როგორც პროკურატურის პრესამსახურში აცხადებენ, მომხდარზე გამოძიება ჯგუფურად განხორციელებული არაადამიანური და დამამცირებელი მოპყრობის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 1453 მუხლის მეორე ნაწილის ექვე პუნქტით მიმდინარეობს. სტუდია მონიტორმა ვიდეო მასალა გამოაქვეყნა, სადაც მამაკაცი, რომელმაც პარლამენტთან აქციაზე ბიძინა ივანიშვილს და მარნეულის მერს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, ბოდიშს სიხდის და სახეზე შარდს ისვამს.